ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრი მუსიკალურ ფესტივალს სახელწოდებით Soundchecks წარმოგვიდგენს. ფესტივალი, რომელიც რამდენიმე ჟანრს მოიცავს, 14-დან 29 წლამდე მუსიკოსებს აერთიანებს. Soundcheck-ი მიზნად ნიჭიერი მუსიკოსების აღმოჩენასა და მათ პოპულარიზაციას ისახავს. საზოგადოებას ღონისძიებებზე დასწრება 16-დან 20 მაისის ჩათვლით დედაენის ბაღში შეეძლებათ. მნიშვნელოვანია იმდენად, რამდენადაც მუსიკალურ მიმართულებას აერთიანებს ხუთს. ეს არის ჰიპ-ჰოპი, ელექტრონული მუსიკა, ფოლკლორი, პოპი და როკი. მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ ამ ფესტივალის ფარგლებში ერთ სცენაზე დგანან როგორც დამწყები, ასევე აღიარებული არტისტები. აპლიკაციების მიღება უკვე დაწყებულია, შეუძლიათ შევიდნენ ბავშვთა და ახალგაზრდობის ეროვნული ცენტრის Facebook გვერდზე, შეავსონ აპლიკაცია და გამოგვიგზავნონ.